კომპანია ბორჯომის ეთერში ეთოქშოუ გენდერი და საზოგადოება მე ნინო ვართაპეტიანი ვარ საღამომშვიდობისა. დღეს სოფლად მცხოვრები ქალების საერთაშორისო დღეა და ჩვენ სტუმრებთან ერთად სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ. შეგახსენებთ რომ გადაცემა ეთერში გადის პროექტის ქალები როგორც აქტორები ცვლილებებისა და გაძლიერებისათვის ფარგლებში. პროექტს ქალთა საინფორმაციო ცენტრი ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს USAID-ის მხარდაჭერით ახორციელებს. მისი პარტნიორები არიან ფონდი ტასო, საქართველოს ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაცია, ომისა და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტი და გალის რაიონში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაცია. Და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ანა გამგონეიშვილი, ქალთა საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი, ქეთევან ჟორდანია, ფონდ ტასოს წარმომადგენელი და ოლია გრძელიშვილი, ასპინძის მუნიციპალიტეტის სოფელ ტოლოშის მცხოვრები, პროექტის სათემო მუშაკი. მოგესალმებით, დიდი მადლობა ყველა სტუდიაში მობრძანებისათვის. როგორც ცნობილია, სოფლად მცხოვრები ქალების პირველი საერთაშორისო დღე 2008 წლის 15 ოქტომბერს აღინიშნა. ქალბატონო ანა, იქნებ ცოტა რამ გითხრათ ამ დღესთან დაკავშირებით, ზოგადად რატომ დაწეს და ეს დღე და თუ აღინიშნება საქართველოში ან როგორ? მოგესალმებით, მოგესალმებით არა მაყურებელს, დიდი მადლობა ამ თემის დაინტერესებისთვის და მოწვევისთვის. როგორც აღნიშნეთ, 2008 წლის 15 ოქტომბრიდან 15 ოქტომბერს დაწესდა ეს დღე გაეროს გენერალური ანსამბლეის მიერ. ეს 2007 წლის რეზოლუციის შემდეგ მოხდა ამ თემაზე, ასე ვთქვათ, უფრო ყურადღების გამახვილება. ძალიან მნიშვნელოვანი როლი ენიჭებათ თვითონ სოფლად მცხოვრებ ქალებს სოფლის მეურნეობის განვითარებაში, სხვა საკითხებში და რიგ შემთხვევაში მათი როლი და როლის მნიშვნელობა ხანდახან ეს ყურადღების მიღმა რჩება ხოლმე ყოველდღიურ ცხოვრებაში. ამიტომ გადაწყდა, რომ თუ ყოველდღიურად არა, წელიწადში ერთხელ მაინც მოხდეს ეს დღე და მიეძღვნას მათ როლს, მათ მნიშვნელობას. მათი საქმიანობა საკმაოდ ესეთ სირთულეებთან არის დაკავშირებული, ისინი სოფლად ცხოვრობენ, ძირითადად უწევთ მიწაზე მუშაობა, თუმცა მათი როლი საკმაოდ მნიშვნელოვანი არის, თუნდაც საკვები პროდუქტების წარმოებისთვის, სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის და ზოგადად ქვეყნის კეთილდღეობისთვის. შაშანო, 2013 წელსაც მოხდა ამ დღის აღნიშვნა. ეს გარკვეული ღონისძიებები ტარდება ხოლმე, შეხვედრების სახით, ტრენინგების სახით ხდება წახალისება ამ ქალბატონების, თუმცა ეს გადასემა, როცა ჩვენ უბრალოდ მათზე, მათ პრობლემებზე, ესეც გარკვეულწილად აღნიშნა არის ამ დღის და ხაზგასმა სოფლად ცხოვრები ქალების მნიშვნელობის. ფონდი ტასო უკვე 7 წელზე მეტია, რაც მუშაობს საქართველოს რეგიონებში და ხელს უწყობს ქალთა ჯგუფების გაძლიერებას და განვითარებას. თუ შეგიძლიათ გითხრათ, აი რა პრობლემების წინაშე დგანან დღესდღეობით სოფლად მცხოვრები ქალები? ხსენებთ, მოგესალმებით. ფონდი ტასო ჯერ კიდევ 2004 წლიდან მუშაობს სოფლად ცხოვრებ ქალებთან. მაშინ ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს ქალთა პროგრამის სახით. ამჯერად, როგორც დამოუკიდებელი ორგანიზაცია, 2007 წლიდან დამოუკიდებელმა ქალთა ფონდმა თავის სტრატეგიულ მიმართულებად აირჩია სოფლად ცხოვრებ ქალებთან მუშაობა და თანამშრომლობა, მათ შორის ეთნიკური უმცირესობის ჯგუფების წარმომადგენლებთან, და 2008 წლიდან ამ ქალებს შემოერთნენ დევნილი და კონფლიქტით დაზარალებული ქალებიც. ჩვენი მთავარი მიზანია სოფლად ცხოვრები ქალების და ქალთა ჯგუფების გააქტიურება, მათი თვითრეალიზაცია. მოგახსენებთ, პრობლემები, რომლებიც ამჯერად სოფელშია, არ მხოლოდ ქალებისთვის, არამედ ზოგადად მოსახლეობის პასიურობა. ეს არის ქალებისთვის დამახასიათებელი ქალთა პრობლემები, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, შეიძლება ხაზი გაუსვათ, ეს არის საკუთრების არარსებობა მიწაზე და ზოგადად ქონებაზე. აქედან გამომდინარე დამოკიდებულება ქონების მესაკუთრეზე და აგრეთვე ისეთი პრობლემები, როგორიც არის ბაღების და წყლის ხელმისაწვდომობა. ქალებს ჭირდებათ მეტი განათლება სოფლად, ქალებს ჭირდებათ ღირსეული ჯანდაცვა. და ეს პრობლემები, ჩვენ მუშაობთ მათთან ერთად ამ პრობლემების გამოსავლენად და ამ პრობლემების გადასაჭრელადაც. დიდი მადლობა. ქალბატონო ოლია, იქნებ გითხრათ თქვენი სოფლის შესახებ, რომ გაეცნოთ ტელემაყურებლებს და თქვენი სოფლის მაგალითზე რომ გითხრათ, რა საქმიანობენ ძირითადად ქალები და იქ რა პრობლემები აქვთ? ჩვენ სოფლის შესახებ მოგიყვებით, რომ ჩვენი სოფელი მდებარეობს ასპინძის რაიონში, სოფელ პოლოში არის, მდებარეობს ზღვის დონიდან 1090 მეტრის სიმაღლეზე. აქაც დიდი პრობლემა არის მუშაობასთან დაკავშირებით, არ არის დასაქმებული ქალები, აწყდებიან უამრავ პრობლემებს სამუშაობასთან დაკავშირებით, არ გვაქვს ამჟამად ბაღი, რომელიც არის
Gaure mutebeli da ar chajda standartebshi da sheidzleba daihuros es baghi ar gvaqs bunebrivi gazi soplis gza aris shesaketebeli mtlianat da beuri ravi svadasva problemebi kidi გასაგებია. ქალბატონო ანა, თუ მოუმართავთ თქვენი ორგანიზაციისთვის პრობლემების მოგვარების მიზნით სოფლად მცხოვრებ ქალებს და აი თქვენი მხრიდან რა რეაგირება ყოფილა? Kalta Sainformatsio Centri, randomi projekts akhortsielebs da dziritadats mains chveni mizain da chveni es mushaobis sfero ganisasqreba regionebshi da shesabemsats soplots tskhorebi khalebis da aramkholot soplis mosakhleobis problemebis gamovlenasa da dakhmarebashi. Khshirat khteba rom mogvartavan chven problemebit, khshirat khteba rom chven titon adgilze vizitis dros shekhvdebt mosakhleobas da სპირადი საუბრების დროს გამოიკვეთება რაღაც პრობლემები როგორც თემის, ასევე ინდივიდუალური. არის ესეთი შემთხვევებიც, როდესაც თვითონ თემის მუშაკები ფონდასთან მომუშავე და დამხმარე ფონდის მუშაკები გვაწვდიან ამ პრობლემებს. ამ პრობლემების გაანალიზება ხდება ხშირად ადგილზე, ან მერე გარკვეული დრო იჭერდება, რომ ჩვენ გავანალიზოთ როგორ შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება. აი ქალბატონო ულემეც ახსენა, ხშირად არის თემის პრობლემები, ეს გაზიფიკაცია ეს პრობლემა, წყლის პრობლემა, ბაგაბაღის პრობლემა, სკოლის პრობლემა, ეს რაც თქვა თემის პრობლემას შეეხება და გზის პრობლემა, რაც ხშირად უდგათ ხოლმე სოფლებს და სოფლოცხოვრებ ქალებისთვის და არა მხოლოდ მოსახლეობისთვის, ეს საკმაოდ ესეთი მითუმეტეს, როდესაც ისეთი სოფლებია, სადაც საკმაოდ მკაცრი ზამთარი იცის. ამ პრობლემების გადაჭრის ესეთ გზათ, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში გვაქვს ერთი ფანჯრის პრინციპით შეხვედრები, რაც გულისხმობს მოსახლეობის და ადგილობრივი ხელისუფლების, ასევე ცენტრალური ხელისუფლებიდან ერთ მაგიდაზე, ერთ სივრცეში შეხვედრა ამ პრობლემებზე, საუბარი ამ პრობლემების გადაჭრის გზების მოძიება. ეს პრაქტიკა მეჩვენა, რომ ეს ცოტა პოზიტიური მიდგომა არის, როდესაც თავად ბენეფიციარები საუბრობენ მათ პრობლემებზე და გარკვეულწილად რაღაც პოზიტიური შედეგებიც გვაქვს ამ მხრივ. თუმცა მხარდაჭერა ჩვენთვის, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ხელისუფლებიდან და ადგილობრივი ხელისუფლებიდანაც. თქვენ ახსენეთ, რომ ხშირად მოგმართავენ, აი ძირითადად რა პრობლემებით მოგმართავენ ხოლმე ისინი? ინდივიდუალური პრობლემების შევახებით, ძირითადად არის სოციალური პრობლემები, ჯანდაცვის პრობლემები, ან ჯანდაცვის ხელმისაწვდომობა. რა თქმა უნდა, ეს ჯანდაცვის საყოველთაო პროგრამა საკმაოდ პოზიტიური ნაბიჯი იყო ხელისუფლების მხრიდან, თუმცა საკმაო განსხვავება მის ხელმისაწვდომობაზე ქალაქში და სოფელ მცხოვრებ ქალებისთვის. შესაბამისად, აი ეს ფაქტორი არის საკმაოდ დასახვეწი, რომ შეიძლება არსებობს გარკვეული პროგრამები, გარკვეული შეღავათები, თუმცა ხელმისაწვდომობა არის ძალიან დაბალი და ეს არის აი ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პრობლემის მოგვარება. დიდი მადლობა. ფონდი ტასო როგორც ცდილობს ქალების პრობლემების საჭიროებების გამოვლენას, ანუ რა კუთხით მუშაობს ამ შემთხვევაში? მოგახსენებთ, ან პროექტის ფარგლებში ქალები როგორც აქტორები ცვლილებისა და გაცვლილებისთვის ჩვენ მუშაობთ, როგორც მუშაობთ სოციალური მობილიზაციის კომპონენტით, ან ჩვენ მუშაობთ საქართველოს ამ პროექტის სამიზნე რეგიონებში ქალთა ჯგუფებთან და მათთან ერთად ვიკვლევთ ამ საჭიროებებს და მათთან ერთად ვფიქრობთ როგორ გადავჭრათ ეს პრობლემები. ანუ პროექტის ფარგლებში სამიზნე რეგიონებში მუშაობენ სათავო მუშაკები. ჩვენი სათავო მუშაკები არიან აქტორები, ისინი არიან ცვლილებების აგენტები, რომლებიც ასწავლიან ამ ქალებს როგორ უნდა დავიწყოთ ფიქრი იმისათვის, რომ ეს პრობლემა, რომელიცაც ჩვენს წინაშე და ჩვენი სოფლის წინაშე, ჩვენ მომავაგვაროთ დამოუკიდებლად ჯგუფურად იქნება ის თუ თვითმართველობასთან თანამშრომლობით. გარდა ამისა, ჩვენ ვასწავლით ამ ქალებს როგორი რომლებია მაგალითად ქალებისთვის სპეციფიური საჭიროებები და როგორ შეიძლება მათი გადაჭრაზე თანამშრომლობა, როგორ უნდა მივიღოთ მონაწილეობა ადგილობრივ ბიუჯეტირებაში და როგორ იმისათვის, რომ ჩვენი ხმა იყოს. ტრენინგების სახით ასწავლით თუ ინდივიდუალური შეხვედრების სახით, ჯგუფური მუშაობის სახით, სათემო მუშაკის კონსულტაციების სახით, ვორკშოპების სახით, თანამშრომლობით ქალთა საინფორმაციო ცენტრთან და სხვა პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად, რომლებიც ამ პროექტის მონაწილეებს, ვაწვდით მაქსიმალური ინფორმაციას იმისათვის, რომ გაიზარდოს მათი თვალსაჩინო რეალი და გაიზარდოს ის ცოდნა, რომელიც მათთვის არის აუცილებელი. ფონდ ტასოს თუ მომართავენ ინდივიდუალური პრობლემები სოფლად მცხოვრები ქალები?
მომართავენ, იმიტომ რომ მუშაობის პროცესში ხამს ვერ გამიჩნევ, რომ ვთქვათ, მე არ ვეხებ ინდივიდუალურ პრობლემას, ანუ ის რაც შეგვიძლია ჩვენ გადავწერათ მათთანაც ჩვენ ვაკეთებთ, ის რაც შეუძლია ქალთან ინფორმაციო ცენტრს გადაჭრას სხვა ინსტიტუციონალური მექანიზმების გამოყენებით, ისინი აგვარებენ და ეს არის ესეთი პარტნიორული დიდი პროგრამა, რომელიც ამ საჭიროებების მოგვარებაზეა მიმართული. დიდი მადლობა. როგორც ცნობილია, სოფლად მცხოვრებ ქალებს მნიშვნელოვანი როლი ენიჭებათ სოფლის ეკონომიკურ განვითარებაში. მათი ძირითადი საქმიანობა მიწათმოქმედება და მეცხოველეობა, ასევე ზრუნვა ბავშვებზე, მოხუცებსა და ავადმყოფებზე. საინტერესოა, როგორი მდგომარეობაა ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფლებში. ძირითადად რა საქმის შესრულება უწევთ აქ მცხოვრებ ქალებს და რა პრობლემები ექმნებათ მათ? ერთი სოფლის მაგალითზე ვნახოთ ეკანოზაძის სიუჟეტი და შემდგომ განვაგრძოთ საუბარი. ასე ფიზიკურად მუშაობა სოფლად მცხოვრები ქალების უმეტესობას უწევს. დილით ადრეადგომა და დღის ბოლომდე საოჯახო საქმეებთან ერთად საქონლის მოვლა და მიწაზე მუშაობა აქ ჩვეულებრივი ყოველდღიურობაა. ფიზიკურად, აბარა მე ფიზიკურად ვმუშაობ სულა და ახლა საბინიდან მოვედი, რა ქვია, ყანიდან მოვედი. ეგრეა ცხოვრება სოფელში, მე იმუშაო. ბამთვარ მოიყვანე რა უნდა ვჭამოთ. ძალიან გვერდში უდგავართ კაცებს. შრომა უნდა ძალიან დიდი. მარტო კაცი ვერ იზამს. მამაკაცების ნაწილი ასე არ ფიქრობს. ქალს რა სამუშაო აქვს ოჯახში? ჭურჭლის დარესხა, საჭმლის გაკეთება, პურის გამოცხობა. კაცები მუშაობენ? სულ კაცები არ მუშაობენ, ბა ქალებს რა საქმე აქვს იმისთან? ამ დაწვირთვა არა აქვთ რა. ქალს ყოველთვის აქვს საქმე, რა სქვია საქმე? აბა ისინი აკეთებენ რამე? მარტო? არა. საქმესთან ერთად პრობლემებიც ბევრია. ძირითადად ქალები დასაქმებაზე საუბრობენ. განათლებას და დიპლომს უმეტესობა ვერ იყენებს. ქალების დასაქმებას ად არის. თუ სადმე მუშაობენ ქალაქში, სასტუმროებში და რამე, იშვიათი არის ეგრეთი პიროვნებები. არავინ არ მუშაობს აბსოლუტურად. აი ბევრი ქალბატონია რომ აგავთავრებული ძალიან კარგი რაღაცები, მაგრამ ვერ მუშაობენ თავიანთ იმით. არიან სოფლის მეურნეობაზე გადასულები. მიწები დაამუშავონ. სხვილფეხი და ტრფეხი იყოლიონ და იმას მიხედვით. მეტი წილი უმუშავრობა. ახალგაზრდები სუნთლად უმუშავარი. არა კაცი, არა ქალი, არა ბავშვი. ის რომ სოფლების უმეტესობაში საბავშვო ბაღები არ არის, ქალებისთვის კიდევ ერთი თავსატეხია. ეს ბავშვი არაც ის დედას რომ ამ ბაღში მივიდეს, ამ საქმე გააკეთოს, ან რაღაცა. მეტი ბავშვს ვერავის ვერ უტოვ. ბაღი არ არის, გართობა არ აქვს ბავშვებს. ყველანაირი პირობები არ აქვს. საჭიროებები, სურვილები და მოთხოვნები ბევრია, თუმცა რეალობა მეორე. ეს სოფელ დვირში მცხოვრები ქალების პრობლემებია. მსგავსი და კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაა ბორჯომის სხვა სოფლებში. ბრუნდებით ეთერში და შეგახსენებთ, რომ ეს არის თოქშოუ გენდერი და საზოგადოება. ჩვენ ახლა ვნახეთ სიუჟეტი, სადაც კარგად ჩანს, რომ სოფლად მცხოვრებ ქალებს ძალიან ბევრი ყოფითი თუ ინფრასტრუქტურული პრობლემა აწუხებთ. განსაკუთრებით დიდი პრობლემა მათთვის დასაქმება, მათ საკუთარი შემოსავლის წყარო არ აქვთ და ძირითადად საოჯახო საქმეებზე არიან გადართული. ანალოგიური მდგომარეობა ბორჯომის მუნიციპალიტეტის სხვა სოფლებშიც და ქალბატონ ოლიასთან მექნება შემდეგი შეკითხვა. გადაცემის დასაწყისში თქვენ ჩამოთვალეთ თქვენი სოფლის პრობლემები. რას ფიქრობთ, როგორ შეიძლება ამ პრობლემების მოგვარება? ამ პრობლემების მოგვარება შეიძლება ამ სახით, რომ მიუმართოთ ადგილობრივ გამგეობას და დაგვეხმაროს, როგორც შეუძლია. თუ მიგიმართავთ? კი, მიუმართეთ. საბავშვო ბაღის შემთხვევა ჰქონდა, რომ დაგვეხმარებოდნენ ფინანსურად, რომ გაგვერემონტებინა ოთახი და არ დახურულიყო საბავშვო ბაღი და დაგვეხმარნენ. რა სახის დახმარება გაგიწიეს? გამოგვიყვეს თანხა და გავაკეთეთ რემონტი. ანუ ახლა ფუნქციონირებს საბავშვო ბაღი და დადიან ჩვეულებრივად ამ სოფლის ბავშვები. პროექტის ფარგლებში როგორ ახერხებთ თემის მობილიზაციას და ზოგადად როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი? თემის მობილიზაცია, ზოგადად სოციალური მობილიზაცია, ჩვენ გვასწავლეს ყირგიზმა ექსპერტებმა. ჩვენ შემდეგ ეს მეთოდოლოგია მოვარგეთ ქვეყნის სპეციფიკას და სამიზნე ჯგუფების საჭიროებებს. და პრინციპი აქ არის, რომ ადამიანები, ქალები და არა მარტო ქალები ერთიანდებიან კონკრეტული საჭიროებების და პრობლემების გარშემო და ერთად იწყებენ ამ პრობლემის გადაჭრაზე მუშაობას. სამიზნე თემები, როგორც ვთქვით, პროექტის ფარგლებში არის
რამდენიმე და უკვე ამ თემებში მუშაობთ 15-მდე თვითდახმარების ჯგუფი. თვითდახმარების ჯგუფებში გაერთიანებული ქალების უკან არიან მათი ოჯახის წევრები და ეს დიდი რაზმი ადამიანებისა, რომლებიც მუშაობენ თავიანთი თემის საკეთილდღეოდ. ამ საქმეს ისინი აკეთებენ აბსოლუტურად მოხალისეობრივად. მოხალისეობრივად ჩვენ უბრალოდ ვეხმარებით მათ ვეხმარებით განათლებით და სხვა შესაძლებლობებით, საშუალებებით, რათა ეკონომიურად გაძლიერდნენ, რათა სოციალურად გააქტიურდნენ. მაგალითად, ეთნიკ სემინარებით, რომლებიც მოიცავს ისეთ თემებს, როგორიც არის ქალთა უფლებები, გონებრივი უფლებები, აგრეთვე ჯგუფების სპეციფიკიდან გამომდინარე პროფესიული ტრენინგ სემინარები. Შეიძლება იყოს კომპიუტერული უნარჩვევების შემსწავლელი კურსები და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ადამიანები ამ შემოსავლების, ამ საქმიანობების შემდეგ იწყებენ ახლებურად აზროვნებას და იწყებენ ზრუნვას თავიანთ თემზე, თავიანთ სოფელზე. მათ გარშემო იკრიბებიან ახალგაზრდები და იქნება ახალგაზრდული ჯგუფები. წინ დიდი საქმეები და დიდი შედეგები გველის. დიახ, ქალბატონოვანა, როგორც ამბობდნენ სიუჟეტში, ძალიან ბევრი პრობლემა, ერთ-ერთი მთავარი, როგორც აღნიშნეთ, არის დასაქმება. ქალთა საინფორმაციო ცენტრი როგორ ზრუნავს აი ამ პრობლემების მოგვარება, თუ შეუძლია და თუ ახერხებს როგორ? გახსენებთ, ამ პროექტების ფარგლებში, როგორც ჩვენ ასევე ფონტასაც აქვს გარკვეული შეხვედრები, ტრენინგები, გადამზადება ხდება ამ ქალბატონების, მათ განემარტებათ არამხოლოდ ეროვნულ კანონმდებლობაზე თქვათ ცვლილებები, არამედ საერთაშორისო სტანდარტებით. ამ მხრივ მათ გარკვეულ ინფორმაციას იღებენ მათი უფლებების შესახებ, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ჩვენი ამ პროექტის ქალები, როგორც აქტორები ცვლილებებისა და გაძლიერებისთვის და ფონტასოსთან თანამშრომლობით გარკვეული გრანტების გაცემის პროექტები დავიწყეთ. ეხლა ხანს უკვე დაიძრა ეს პროცესი. უკვე 5 პროექტი გვაქვს ასეთი. ჯერჯერობით ესეთი მთავარი ხაზგასმა კეთდება რესურს ცენტრებზე, ეს არის კომპიუტერული ცენტრები, კომპიუტერის შემსწავლელი. კი, ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ, რა სახის გრანტებს გასცემთ. აი, სიუჟეტში ნათქვამი იყო, რომ სოფელში არ არის საბავშვო ბაღი. ასპინძის მაგალითზე თუ ვიტყვით, იქ იყო და გარემონტდა, თუმცა ამ სოფელში არ არის. რა შეგიძლია თქვა, ანუ ამ კუთხით თუ შეუძლია თქვენს ორგანიზაციას დაეხმაროს, იმიტომ რომ ტრანსპორტირება უწევთ ბავშვების ქალაქში ჩამოყვანა და ეს კიდევ ფინანსურ ხარესთან არის დაკავშირებული. ხშირად ხდება ასეთი პრობლემების საკმაოდ ბევრ რეგიონში ხდება, ბაღის და სკოლის ინფრასტრუქტურის მოუწესრიგებლობა და გზის პრობლემა. ასეთ შემთხვევაში ხშირად ხდება და ხშირი კომუნიკაცია ხდება ადგილობრივ ხელისუფლებასთან, უკვე ჩვენი მხრიდან და თქვათ არა ინდივიდუალურად თემის მხრიდან, ასევე ცენტრალურ ხელისუფლებასთან. ბაღის შემთხვევაში ეს ძირითადად ადგილობრივი ხელისუფლების, ასე ვთქვათ, მოსაგვარებელი პრობლემაა და თანამშრომლობა მათთან ხორციელდება. თუმცა სკოლის შემთხვევებში შეიძლება და გზის პრობლემების შემთხვევაში ეს ცენტრალურ ხელისუფლებას განათლების სამინისტროსთან და რეგიონულ განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან მოხდეს თანამშრომლობა. ძირითადად წერილების სახით მიმოწერა, კომუნიკაცია და ამ პრობლემების გარკვეულ ეტაპამდე მიყვანა, თუმცა ერთი ფანჯრის პრინციპამდე მიყვანა, როდესაც უკვე ხდება პირისპირ შეხვედრა ამ ადამიანებთან, ვინც რეალურად უნდა გადაჭრას ეს პრობლემები. თქვენ როდესაც მიგიმართავთ ადგილობრივი თუ ცენტრალური ხელისუფლებისთვის, თუ ყოფილა რეაგირება და თუ მოხდა პრობლემის მოგვარება? არასდროს ანუ ყოფილა შემთხვევები და ხშირად არის ის შემთხვევები, როდესაც ისინი დიალოგზე მოდიან. წერილებზე ჩვენ ვიღებთ პასუხებს, შეხვედრებს ისინი ესწრებიან, ამ პრობლემებზე ვსაუბრობთ. ხშირად არის შემთხვევები, როდესაც ამ პრობლემების მოგვარება გარკვეული პრობლემების გამო დროში იწელება, თუმცა ჩვენ არ ვნებდებით და ხშირად რაღაცა ვახწევთ იმ შედეგებს, რომელიც შეიძლება ისეც რულ ყოფის არა, როგორც თავიდან არის ჩაფიქრებული, თუმცა ისინი ვცდილობთ, რომ მაინც დიალოგზე გამოვიწვიოთ და პრობლემების მოგვარებაში საკმაოდ აქტიურად ჩავრთოთ ისინიც. კარგი, დიდი მადლობა. ქალბატონო ოლია, თქვენთვის როგორც ათემო მუშაკისთვის რატომ იყო მნიშვნელოვანი პროექტში მონაწილეობა? ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ პროექტში მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ ვიყავი დაუსაქმებელი და არ ვმუშაობდი. ანუ ამიტომ გადაწყვიტეთ პროექტში მონაწილეობის მიღება? კი, და კიდევ სხვა ისიც ჰქონდა სურვილები, რომ
იქნებოდა კომპიუტერის შესწავლა, გავხსნიდით კომპიუტერის ცენტრ სოფელში და ჩავერთვებოდნენ ქალები ამ პროექტში. მართლაც შეიქმნა სამი თვით დახმარების ჯგუფი და ჩართულები არიან ამ საქმიანობაში ქალები. გავხსნით კომპიუტერის ცენტრს, ვისწავლით კომპიუტერს უკეთესად და შევასწავლით დანარჩენ სხვა ადამიანებს, ვისაც სურვილი გაუჩნდებათ მოვიზიტოთ სოფლის ახალგაზრდობას, გამოვცნეთ სოფლის გაზეთს და დავეხმარებით სოფელს და სოფლის მოსახლეობას ინტერნეტით და კომპიუტერის უკეთეს მოხმარებით. კომპიუტერული ცენტრის გახსნა თქვენი რესურსებით მოხდება თუ ფონდიტას უკეთხმარება ამაში? გასაგებია. კარგით, მადლობა ქალბატონო ქეთევან. როგორ ფიქრობთ, იცვლება თუ არა სიტუაცია, ან გვარდება თუ არა ის პრობლემები სამიზნე რეგიონებში, საიდანაც არიან პროექტის მონაწილეები? თუ ატარებთ კვლევას და რა შედეგი დაინახეთ ამ პერიოდის განმავლობაში? კვლევას ვატარებთ. კვლევას ვატარებთ შეფასების გზით. ანუ ჩვენი კვლევა ხა ისეთი დიდი კვლევას არ წარმოადგენს, რომელიც რაღაც ხარჯებთან არის დაკავშირებული. ჩვენი რესურსებით თვითახმარების ჯგუფები აკეთებენ ადგილებზე სოფლის მდგომარეობის შესწავლას. ამას ქვია სოფლის პროფილი, გარკვეული კითხვარი ივსება, სადაც ავსახავ დღევანდელ სოფლის მდგომარეობას. ანუ მოსახლეობის ინფრასტრუქტურა, მოსახლეობის რაოდენობიდან დაწყებული ინფრასტრუქტურა, გზების მდგომარეობა, საზოგადოებრივი აქტივიზმი და ასე შემდეგ. ეს გვჭირდება იმისათვის, რომ შემდეგ ეს შევადაროთ, ვთქვათ, ჩვენ ჩარევას და ჩვენ მონაწილეობას რა შედეგი ჰქონდა და როგორ შეიცვალა სურათი ადგილებზე. ეს დავამატებ, როგორც ქალბატონმა ოლამ ახსენა, ფონდი ტასო ამ საგნანებას, რომელიც არის კომპიუტერული რესურს ცენტრები, ახორციელებს საგრანტო პროგრამის ფარგლებში. ეს არის პროექტი, რომელსაც ხშირად ვახსენებთ ქალები, როგორც აქტორები ცვლილებისა და გაძლიერებისთვის. საგრანტო ციკლი მიმდინარეობს ორ ნაწილად. პირველი ციკლი, ეს არის სარესურსო ცენტრების შექმნა, ეს არ არის მხოლოდ კომპიუტერი, აქ იქნება ეს ყველა სამიზნე რეგიონში. ეს არის უპირველესი საქმე, უპირველესი მნიშვნელოვანი საქმიანობა, რომელიც წამოიწყა სამ ქალებმა. ამ ეტაპზე უკვე არის შერჩეული შენობები, სადაც მოხდება ამ ცენტრების შექმნა. ეს ქალბატონები შეარჩევენ თავად კომპიუტერულ ტექნიკას, საკანცელარიო ნივთებს, იქ ადგილზე მოატყობენ, მცირე სარემონტო სამუშაოებს ჩაატარებენ და სარესურსო ცენტრები არ შეიცავს მხოლოდ კომპიუტერს. ის აუცილებლად მოიაზრებს თავისთავში ბიბლიოთეკას, ანუ წიგნების ფონდს შესაბამისად. ქალებს აქვთ გეგმაში, რომ გამოცემენ სათემო გაზეთს. ეს არ არის ბეჭდური სტამბური წესით დამზადებული გაზეთი, ეს არის ჩაულებრივ პრინტერზე დამობეჭდილი სოფლის ამბები, რომელსაც ეს ქალები გავრცელებენ თავიანთ უბნებში, სოფლებში, სადაც იქნება ასახული ის სიახლეები, რომელიც პროექტმა მოიტანა, რომელიც სოფელში ხდება ზოგადად. გარდა ამისა, სარესურსო ცენტრში იქნება ფოტოაპარატი, სადაც დაფიქსირდება ნებისმიერი შეხვედრა თუ ნებისმიერი საინტერესო მოვლენა, რომელიც იგეგმება ან უკვე განხორციელდა. ეს იქნება კარგი შეხვედრების ადგილი იმ სოფლისთვის, სადაც ხალხს არ აქვს პრინციპში არანაირი საშუალება, რომ გაიცნოს, მიიღოს სხვა ინფორმაცია გარდა იმ მედია საშუალებებისა, რომელსაც ეცნობა და რომელიც ვთქვათ იმ სოფელში მუშაობს. ანუ კომპიუტერის სარესურსო ცენტრებში მისთვის ხელმისაწვდომი იქნება ინტერნეტი, მისთვის ხელმისაწვდომი იქნება ქსეროქსი, რომელიც ვთქვათ საბუთის დასამზადებლადაც მას გზაში რაიონულ ცენტრამდე უნდა იმგზავროს და ტრანსპორტისთვის ფული გადაიხადოს. ეს ყველაფერი ამ პროექტის მანძილზე და განმავლობაში მას ექნება უფასოდ. შემდეგ უკვე სათემო ჯგუფები მოაგვარებენ ამ ორგანიზაციულ საკითხებს. აღნიშნული რესურს ცენტრი თუ ფუნქციონირებს უკვე რომელიმე სამიზნე რეგიონში? ან როდიდან დაიწყება? როდიდან სავარაუდოდ? აი, ეხლა არის ოქტომბერი, ოქტომბრის შუიდან იწყება ჯგუფები, არიან ჯგუფებიდან გაფორმებული საგრანტო ხელშეკრულებები და ისინი იწყებენ მცირე სარემონტო სამუშაოებს რაღაც პროცესორების გავლის შემდეგ. და როგორ შეარჩიეთ თვითონ პროექტის მონაწილეები? მე ვიცი, რომ კვლევას ატარებდა ფონდი ტასო. აი, რის მიხედვით, საკუთარი სურვილის მიხედვით თუ ანუ რაღაც კრიტერიუმები ქონდათ და იმის მიხედვით შეარჩიეთ? არა, ეს კვლევის შედეგად არ არის, ანუ ეს არის სოციალური მობილიზაციის ერთ-ერთი პრინციპი. ან ჩვენ მივდივართ თემებში,
ადგილობრივ საკონტაქტო ადამიანებს, რომელსაც მოვიძიებთ თქვა სხვა პარტნიორი ორგანიზაციების ან სხვა ჩვენი ახლობელი ადამიანების მეშვეობით, ვთხოვთ, რომ გავაკეთოთ სოფელში შეკრება მოსახლეობის, მოვიდეს მაქსიმალურად ბევრი ხალხი, არა მხოლოდ არის ადგილები, სადაც მხოლოდ მასწავლებლები მოდიან და სხვა ის აქტიური ადამიანები, რომლებიც ასე თუ ისე დასაქმებულები არიან, ესენი არიან მასწავლებლები, საბავშვო ბაღის სკოლის ან ადგილობრივი თვითმართველობის დასაქმებული ადამიანები. ჩვენ გვინდა, რომ ესეთ პირველ შეხვედრებზე მოვიდეს ყველა. ჩვენ ვაძნობთ იმ შესაძლებლობებს, რომელთაც შევდივართ, გვინდა, რომ შევიდეთ ამ სოფელში, რა შესაძლებლობები შეიძლება მოიტანოს პროექტმა მისი განხორციელების შემდეგ და რა შედეგები შეიძლება მივიღოთ ამ სოფელში ჩვენი მუშაობის შემდეგ. და არც მას უტოვებთ ამ ხალხს, ანუ თუ მათ გამოთქვეს სურვილი, რომ შეიქმნას ასეთი ჯგუფები, რომლებიც განაგრძობენ ჩვენთან ერთად მუშაობას და წამოყვებიან ამ სქემაში, ამ მუშაობაში, ამ პრინციპით, რომელსაც ჩვენ მოთავაზობთ, მაშინ ჩვენ შევდივართ იმ თემში და ვიწყებთ მუშაობას. სხვა შემთხვევაში ჩვენ გადავდივართ მეზობელ სოფელში და ასე რომ ეს პროცესი არის ძალიან ხანძრივი, ძალიან შრომატევადი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ სურვილი მოდის თემიდან, უშუალოდ მოსახლეობიდან და უშუალოდ იმ ქალბატონებიდან, რომლებიც გამოხატავენ მზადყოფნას, რომ დიახ, მათ უნდა ცვლილება და ისინი მზად არიან, რომ იმუშაონ და ეს ცვლილება მიიღონ. იყო ისეთი რეგიონი, სადაც საზოგადოება ინერტული იყო? იყო რამდენიმე რეგიონი, რამდენიმე სოფელი. მიზეზი თუ შეგიძლიათ განმარტოთ, თუ იცით რა შემთხვევაში იყვნენ? იყო მაგალითად ესეთი შემთხვევა, როდესაც ადამიანებმა თქვეს, რომ ჩვენ იცით უკვე დასაქმებულები ვართ, ასე თუ ისე რაღაცა გზები მოვნახეთ, რომ საარსებო წყაროსთვის სამუშაო ნახეთ, ვთქვათ, ზოგი ვაჭრობს, ზოგი სადღაც არაიანულ ცენტრში მოძრაობს და ჩვენ არ გვაქვს დრო იმისთვის, რომ ვთქვათ, აი ესე დავკავდეთ. და თუმცა ეს სამუშაო, რომელსაც ჩვენ ქალებს თავაზობთ, ეს სამუშაო შეიძლება შესრულდეს ნებისმიერ დროს. ანუ აქ სეზონს არ აქვს მნიშვნელობა, არ აქვს მნიშვნელობა დატვირთულობას. ჩვენ მიმართული ვართ და ჩვენი სათემო მუშაკები, რომლებიც რეგიონებში არიან საკონტაქტო პირები, მიმართული ვართ იმისკენ, რომ დრო იყოს მაქსიმალურად ხელშესაწყობი მათთვის. ეს შეიძლება იყოს დღის მეორე ნახევარი, ეს შეიძლება იყოს ოჯახური საუბრები სახლებში. ასე რომ ძალიან სერიოზული ცვლილება შეიძლება მოიტანოს ამ მუშაობამ და ქალებმა, რომლებმაც ეს გაიაზრეს და გაიზარეს, სწორედ ისინი არიან ჩართულები ამ ჩვენს პროექტში. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო ანა, ქალთა საინფორმაციო ცენტრი რა სახის გრანტებს გასცემს? ამ გრანტებზე უკვე ქალბატონო ქეთი მოგახსენათ, ჩვენ ასევე მონაწილეობთ ამ საგრანტო პროგრამაში, როგორც პარტნიორი ორგანიზაცია. აი შესაბამისად, ანუ ეს არის ის გრანტები, რაზეც არის საუბარი. ჯერჯერობით ხუთი პროექტი არსებობს, როგორც ქალბატონმა ქეთი მოგახსენათ, ეხახა იწყება უკვე ეს სარემონტო სამუშაოები და პირველი ნაბიჯები იდგმება აი ამ რესურს ცენტრების გახსნისთვის, მობილიზებისთვის. ვფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი იქნება ამ ტიპის ჩართულობა სოფლის მაცხოვრებლების და სოფლის ქალებისთვის. ისინი არ იქნებიან ინფორმაციის ვაკუუმში, რაც ხშირად ხდება. მათ ექნებათ ხელმისაწვდომი მათ უნდათ ინტერნეტთან და საინფორმაციო წყარო მათი გაიზრდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მათ უნდა იცოდნენ თავიანთი უფლებების შესახებ, მდგომარეობის შესახებ, თუ რა ხდება გარშემო და არ იყვნენ ისინი, თქვათ, მხოლოდ იმ თემის პრობლემებით გარშემორტყმული, ამეთ ქონდათ გარკვეული რაღაც საზღვრები გახსნილი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ რესურს ცენტრების და ამ საგრანტო პროგრამაში ჩვენი მხრიდან ჩვენი მონაწილეობა და ზოგადად თემისთვის და რეგიონებისთვის. როდესაც რესურს ცენტრები დაიწყებს მუშაობას, პროექტის ბენეფიციარები კიდევ სხვა ქალებს ჩართავენ, ანუ ამ ერთობლივად კარგად მუშაობისთვის, თუ ის ბენეფიციარები დასაქმდებიან იქ უშუალოდ, ვინც პროექტში იღებენ მონაწილეობას? დღეს თვით დასაქმების ჯგუფები იწყებენ უკვე ამ პროექტებში მონაწილეობას, თუმცა მათ არ არის შეზღუდვები. აქ ახალგაზრდებზეც არის გათვლილი, მათ შეუძლიათ ინდივიდუალურად მონაწილეობა. ქალებზეა გათვლილი, თუ მამაკაცებსაც შეუძლიათ? შეუძლიათ სოფლის მოსახლეობას. აქ არ არის განსაზღვრული მხოლოდ ქალები და მამაკაცები. ამიტომ ახალგაზრდა ქალთა ლიდერობით მამაკაცები. მნიშვნელოვანია ასევე ახალგაზრდების ჩართულობა. ვახსენოთ უკვე ბიბლიოთეკა, ვახსენოთ სოფლის გაზეთი. აი აქ არის მათი როლი ძალიან მნიშვნელოვანი. მათაც უნდა თვითონ იყვნენ მობილიზებული, რომ აი ამ აქტიურობებში ჩაერთონ, რაც სამომავლოდ მათ საკმაოდ ხელს შეუწყობთ. საერთო ცენტრებში იმუშავებენ ადამიანები, რომლებიც თვითდახმარების ჯგუფების წევრები არიან. გარდა ამისა, ეს ადამიანები
ამ სამუშაო სივრცეში და მოაწყობენ შეხვედრებს თემის წარმომადგენლებთან, მიიღებენ სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, ეს იქნება საინფორმაციო შეხვედრები, ეს იქნება შეხვედრები ადგილობრივ თვითმმართველობასთან, ან სარესურსო ცენტრი იქნება ადგილი, სადაც მოხდება თემის მოსახლეობის აზრების გაზიარება, პრობლემებზე მსჯელობა და ასე შემდეგ. მე თვითონ დავამატა, რომ პროექტის ფარგლებში გათვალისწინებული საგრანტო პროგრამა მიმდინარეობს ორ ციკლად, როგორც ვთქვით, ერთი ეს არის სარესურსო ცენტრების შექმნა და მეორე ციკლი, რომელიც მეორე შემდეგ წელს განხორციელდება, ეს არის მცირე საგრანტო პროგრამა შემოსავლის მომტანი საქმიანობისთვის. თვითდახმარების ჯგუფებისთვის გამოცხადება საგრანტო კონკურსი, რომელიც იქნება კონკურსი და ის იქნება ამ ჯგუფებისთვის ის მოიაზრება, როგორც შემოსავლის მომტანი საქმიანობა და ამ პროცესს ხელმძღვანელობას და სწავლებას უხელმძღვანელებს ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია, რომელიც არის საქართველოს ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაცია. ამას გარდა, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან ყველა პროექტში ჩართული ყველა პარტნიორი ორგანიზაციის მხრიდან თვითახმარების ჯგუფები მუდმივად განუწყვეტლივ ღებულობენ კონსულტაციას და ორგანიზაციულ დახმარებას, თუ კი რამ პრობლემა და საკითხი გაჩნდება, ამ კითხვა გაუჩნდებათ მათ. თუ აგრძელებს სამომავლოდ ამ მიმართულებით მუშაობას ქალთა საინფორმაციო ცენტრი და აი ძირითადი ან კონკრეტული ნაბიჯი რა იქნება, რასაც პირველ რიგში შეასრულებს განახორციელებს? კი, ქალთა საინფორმაციო ცენტრი, რა თქმა უნდა, აგრძელებს ამ კუთხით მუშაობას. როგორც ფონდი წასო, ასევე ქალთა საინფორმაციო ცენტრი ჩართული არის ამ პროექტში. ბოლომდე ეს გარკვეულ ციკლებად არის დაყოფილი, შესაბამისად ეტაპობრივად ხდება გარკვეული აქტივობების შესრულება. ის, რაზეც ქალბატონმა ქეთი მისაუბრა, იმ საგრანტო პროექტ და მცირე გრანტის გამცემ შემოსავლის მომტან პროექტებზე ამაშიც აქტიურად ვიქნებით ჩაბული, როგორც ფონდი წასო. ეს სამომავლო გეგმები, ასე ვთქვათ, უკვე გაწერილია, იდეა არსებობს, უბრალოდ გარკვეული პროცედურები პერიოდის გავლის შემდეგ ხდება ამ აქტივობების განხორციელება. ამის შესაბამისად ამ პირველი ციკლის დასრულების შემდეგ მეორე ციკლი დაიწყება. ძალიან დიდი მადლობა პასუხებისათვის, ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ გვიყურებდით. ამით ჩვენი გადაცემა დასრულდა. შეგახსენებთ, რომ ეს იყო ток-შოუ გენდერი და საზოგადოება, რომელიც პროექტის ქალები როგორც აქტორები ცვლილებებისა და გაძლიერებისათვის ფარგლებში მზადდება. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.